11 ივნისს დავით ბაქრაძე პარლამენტში ჯეიმს აპატურაის მიიღებს ნატო-ს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი სამხრეთ კავკასიის საკითხებში პარლამენტის თავმჯდომარეს საქართველოში ვიზიტის ფარგლებში შეხვდება. აპატურაი ნატო-ს დღეებს გახსნის, რომელიც საქართველოში 11-16 ივნისს გაიმართება ნატო-ს კვირეული სასტუმრო ქორთიარდ მარიოთში საერთაშორისო კონფერენციით გაიხსნება, რომელშიც ჯეიმს აპატურაი ერთ-ერთი მთავარი მომხსენებელი იქნება. ის ასევე შეხვედრას გამართავს თავისუფალ უნივერსიტეტში ნატო-ს კვირეული საქართველოში ყოველწლიურია და წელს ის მეხუთედ იმართება. Mediterranean dialogue.